შეიარაღებული ძალების დღე ჯარისკაცებს პრემიერ-მინისტრმა გორში დისლოცირებული პირველი ქუეითი ბრიგადის ბაზიდან მიულოცა. პრემიერმა თავდაცვის მინისტრთან ერთად პატივი მიაგო ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის დაღუპულ სამხედროებს და გმირთა მემორიალი ყვავილებით შეაბგო. დღესვე ბაზის ტერიტორიაზე საფუძველი ჩაეყარა გმირთა ხეივანს პირველი ხეები გიორგი კვირიკაშვილმა და ლევან იზორიამ შვილებთან ერთად დარგეს. პრემიერი შვილთან ერთად სპორტულ ღონისძიებებსაც დაესწრო და შეიარაღებული და საბრძოლო ტექნიკის გამოფენა დაათვალიერა. ეს 26 წელი გახლდათ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი შეიარაღებული ძალებისთვის უამრავი გამოწვევით ახსავსე და ქართულმა ჯარმა ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა დამოუკიდებელი დემოკრატიული საქართველოს ჩამოყალიბების პროცესში. ჩვენ უამრავი გმირობის მაგალითი გვახსოვს მთელი ამ წლების განმავლობაში. თქვენ ასრულებთ ყველაზე საპატიო საქმეს დედამიწის ზურგზე და თქვენ გაქვთ უდიდესი სიყვარული ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ხალხის. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მე მინდა პატივი მივაგო ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის და საერთაშორისო მისიებში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნას, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე მიიტანეს ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლის სამსხვერპლოზე. ყველა თქვენგანს ვულოცავ მშვიდობით სახლში, თქვენს ოჯახებში დაბრუნებას და გისურვებთ ნათელი ჩვენი ქვეყნის სიხარულით და ნათელი ფერებით აღსავსე ქვეყნის მომავალს. ამ მომავლის შენებაში თქვენ გაქვთ ყველაზე დიდი წვლილი. ამიტომ ყველაზე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს. ულოცავ ქართულ შეიარაღებულ ძალებს 26 წლის იუბილეს. შეიარაღებული ძალების თითოეული ოფიცერი, სერჟანტი, კაპრალი, რიგითი წარმოადგენს მაგალითს იმისა, თუ როგორ უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა, როგორ ემსახურო მას, თუ როგორ უნდა დაიცვა ეროვნული ღირსება. ამიტომ თითოეული ქართველის მადლიერება მინდა გამოვხატო ამ მილოცვაშიც. გამოვხატო ასევე ჩემი პატივისცემა და ქეცვიხრი იმ გმირების წინაშე, ვინც ამ სამსახურისთვის თავისი სიცოცხლე გასწირა. მე ულოცავ მთელ შეიარაღებულ ძალებს დღევანდელ დღეს. განსაკუთრებული მილოცვა ჩვენს ჯარისკაცებს ავღანეთში, აფრიკაში. ასევე ულოცავთ ყველა დაღუპული ჯარისკაცის ოჯახებს. განსაკუთრებული პატივი ასევე ჩვენს დაჭრილ მეომრებს და ვეტერნებს. მნიშვნელოვანი დღე არის დღევანდელი დღე თითოეული ჩვენთაგანისთვის. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ სტრატეგიული თავდაცვის მიმოხილვის დოკუმენტის შესაბამისად განვახორციელეთ გარკვეული რეფორმები. ეს რეფორმები 2020 წლამდე კვლავ გაგრძელდება გარკვეული მიმართულებებით, მაგრამ სტაბილურობა, რომელიც ჩვენ შემთხვევაში იყო გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, განხილვის საგანი, მაქსიმალურად შენარჩუნებული იქნება. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, როგორც შეიარაღებული ძალების, ასევე ქვეყნისათვის. ამასთან დაკავშირებით პირველ ქვეითი ბრიგადაში მოეწყო იაგარის დღე. გამოფენილია საბრძოლო და ტექნიკა და შეიარაღება. ასევე მოეწყო სხვადასხვა სახის შეჯიბრებები და გამარჯვებულები დაჯილდოვებებია. მთლიანად საქართველოს მიულოცავდი დღევანდელ დღეს.
და უსურვებდი ყველაფერს კარგს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღეა დღეს, დღეს ის დღეა, რომელ დღესაც ჩამოყალიბდა ქართული შეიარაღებული ძალები, ანუ ჩვენი დაბადების დღეა. მე მიულოცავ მთლიანად სრულად საქართველოს, მთლიანად ჯარისკაცებს და ვუსურვებ ბედნიერ საქართველოში მოღვაწეობას.